Vidre partia cartului Otsneba. Vidre gaimarteba, gamartas partia Grilobas, de țară, din premieris candidatura, s-a celebrat bune brive, cam de amstrule, bise pe sebe, de prognozia actualului tema, ce înseamnă amit David Otsaubari. Trei parlamenti stam judomare, mhazi gauso impact, romesaris, pirueli șem, hovasa parlamentul martolobis model ze gadesului șem, de groța premieri, hteba, hangrzilibi sa parlamentul mușaubis, gamut stilebis mkone kadri. Ras argebels moutans, espactori, sac anum de blod. Dacă măsurile băi chiar sunt plăbi, să cumi anu băs, ai să cheba tu arăs, martorii gândis politica ze derogor. Tidi mădlobarom am temis cășu cheba, amoiți că timi tomrom es martas mișnolovani remarca gă, că teșalu am testa, picroprom es angarish casat cei pactoria să zugadut. Es nișna usrat că maunda es efterti maciu ne belia de indicatoria, imi samrom realurat. Საქართველოში მას შემდეგ რაც კონსტიტუციური რეფორმა განხორციელდა, ბევრი რამ თავის კონსტიტუციურ კალაპოტში ჩადგა და რეალურად ის რაც იქნა დეკლარირებული, გაცხადებული, როგორც ჩვენი ქვეყნის სამართლებრივი წესრიგი, კონსტიტუციური წესრიგი, რეალურად ის ფუნქციონირებს, აი ამის დასტურია ერთ-ერთი, რომ რეალურად მთავარ პოლიტიკურ ცენტრად იქცა, რა თქმა უნდა, პარლამენტი და შესაბამისად პარლამენტის წიაღიდან მოდიან პოლიტიკოსები, რომლებიც იკავებენ თანამდებობებს აღმასრულებელ ხელისუფლებაში, რაც ესოდენ დამახასიათებელი ნიშანთვისება დასავლეთ ევროპული დემოკრატიებისთვის, სადაც ფუნქციონირებს გამართული საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელი. შესაბამისად ეს სასიხარულო ამბავია. Რაც შეცვლის პრაქტიკული თვალსაზრისით, ალბათ კითხვა ამას გულისხმობს და უნდა ვთქვა, რომ ეს რეალურად ძალიან კარგ შესაძლებლობებს გააჩენს, რომ სწორი პროცესი წარიმართოს საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის. Ამის დაწვრილმანება ძალიან გამიჭირდება ამ თემის იმდენად მნიშვნელოვანი და ფართე თემაა ეს რეალურად, მაგრამ ამას რეალურად ვიგრძნობთ, როდესაც რეალურად დაიწყება უშუალოდ თანამშრომლობა საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის. Ეს ნიშნავს იმას, რა თქმა უნდა, რომ იგივე ანგარიშო აღებულებასთან დაკავშირებით, იგივე პოლიტიკის განსაზღვრასთან დაკავშირებით, ვის რა როლი აქვს, როგორ უნდა ფუნქციონირებდეს, ან როგორ უნდა მიიღებოდეს საერთოდ ცალკეული გადაწყვეტილება, ვინ არის ზედამხედველი, ვინ არის გადაწყვეტილების მიმღები, ვინ არის ამ შემთხვევაში, როგორ მზადდება გადაწყვეტილებები, ვისი ჩართულობა მოითხოვება, ყველაფერი ეს, რა თქმა უნდა, დგება თავის ადგილას. Ეხლა რატომ იქნა გამახვილებული შალვას მხრიდან, ეს მნიშვნელოვანია ითქვას, ოპოზიციისთვის როგორც შესაძლებლობაზე საუბარი, რატო იქნა წამოწყებული, ეს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ფაქტორია. Ის, რომ პოლიტიკური ცენტრი გადმოსულია და პარლამენტში ფუნქციონირებს, ეს ძალზედ მნიშვნელოვანი ფაქტორია. Ეს ნიშნავს იმას, რომ მთელი საპარლამენტო, ასე ვთქვათ, მუშაობის მოდელი მთლიანად არის იმპლემენტირებული აი გადაწყვეტილებების მომზადების და მიღების პროცესში, როდესაც საპარლამენტო რესპუბლიკა რეალურად ფუნქციონირებს. Ანუ აქ შეუძლებელია, რომ მარტო მხოლოდ დამოუკიდებლად გადაწყვეტილებები მზადდებოდეს და მიიღებოდეს, თუ არა, რა თქმა უნდა, მთელი საპარლამენტო ჩართულობა. Ეს ნიშნავს იმას, რომ პარლამენტში ყველას თავისი ადგილი აქვს, აი იმისოთ, რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში იყოს ჩართული, წარადგინოს საკუთარი შეხედულება, მოსაზრება, კრიტიკული მოსაზრება, პოზიტიური მოსაზრება, მაგრამ მოსაზრება, რა თქმა უნდა. Თუმცა მე არ ვარ იმედიანად იმ თვალსაზრისით განწყობილი, რომ დღესვე ოპოზიცია შეძლებს, რომ გადალახოს, ასე ვთქვათ, ის სირთულეები, რომ ის მას აქვს და რეალურად კონსტრუქციულ დისკუსიაში შემოვიდეს ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით. Ეს იმ ფონზე, როდესაც აი ამ გასული სამი წლის განმავლობაში ამ მოწვევის პარლამენტში რეალურად ოპოზიციას მაინდა. Კი ბატონო, ამაზეც ვისაუბრებთ აუცილებლად იმ პროცესიდან გამომდინარე, რაც დაიწყო გუშინ, გულისხმობ 9 პუნქტის შესრულებაზე მუშაობას. Ეხა ამ ცვლილებას რომ გავყვეთ, რაც ეხება პარტიას. მართული პარტიის სათავეში ამ ცვლილების შედეგად მოდის კადრი, რომელსაც აქვს თავის მხრივ აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაურობის რამდენიმე წლიანი გამოცდილება. 2024 წელიდან არის ის დრო, როცა ორივე მიმართულებით იქნება ეს პარტია თუ მთავრობა, დგას მთავარი ამოცანები, არჩევნები და ევროკავშირთან მოლაპარაკების გახსნა. Აი ამ ორივე მიმართულებას რომ გავყვეთ, აი რა სვლის ამ მიზნებისკენ მიმავალ გზაზე ეს სიახლე? Საერთოდ აი დღეს თქვი და აქაც გავიმეორებ, რომ ის რომ პოზიტიურად მოძრაობ გარკვეულ ეტაპზე და გარკვეული სწორი ტაქტიკა გაქვს, სწორი სტრატეგია გაქვს, რაც უფრო მნიშვნელოვანია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მუდმივად არ იყო ორიენტირებული რაღაცის კიდე უფრო მეტად გაუმჯობესებაზე და
magalitat ახალი კონფიგურაციების უპირატესობებზე ფიქრით არ იყო დაკავებული. Შესაბამისად, მე ამას ამას ყველაფერს ასე შევხედავდი, რომ რეალურად აი ეს გადანაცვლება რეალურად კი მოინახლა გუშინ როგორც საჭადრაკო ტერმინით როკი, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ერთგვარი გამბიტიც იმავდროულად, რომ ახალ გამოწვევებს შეუტიოთ ახლებურად, ახალი ენთუზიაზმით, ახალი ენერგიით, რა თქმა უნდა, და ვფიქრობ, რომ ორივე შემთხვევაში გამართლებულია, იმიტომ რომ რეალურად ერთი რაკლის კობახიძეს ამ შემთხვევაში აქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა საკითხებთან დაკავშირებით, რომ გარკვეული ხედვის სიახლე, გარკვეული ახალი, ასე ვთქვათ, კონფიგურაციები იქნა შეთავაზებული, ფორმები იგივე მათ შორის საკითხებზე მუშაობისა, შეიძლება ახალი პრიორიტეტები გაჩნდეს ამ მიმართულებით და არანაკლებად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, აი საარჩევნო პროცესებში და პარტიული სტრუქტურების მუშაობაში პრემიერ-მინისტრის ჩართულობა. ეს ნიშნავს იმას, რომ თავთავიანთი შეძენილი გამოცდილებით, რომელიც წინა პოზიციებზე მუშაობის დროს დაიგროვა მორმა ირაკლიმ, ისინი შეძლებენ, რა თქმა უნდა, ერთმანეთის, აი ორი სფეროს ერთმანეთის გამდიდრებას. ამიტომ, რა თქმა უნდა, პირდაპირ ვიტყვი, რომ დღეს პარტიაც უფრო გაძლიერებულია ამ თვალსაზრისით და, რა თქმა უნდა, გაძლიერებულია აღმასრულებელი ხელისუფლება. ეს პირდაპირ თქვათ, რომ გაცილებით უფრო მდიდარია ამ შემთხვევაში იქნება აღმასრულებელი ხელისუფლება საპარლამენტო საქმიანობის ცოდნით, გაცილებით მდიდარი და პირიქით აღმასრულებელი ხელისუფლება სპეციფიკის ცოდნით იქნება მდიდარი პარტია. ამ შემთხვევაში ეს, რა თქმა უნდა, ნიშნავს იმას, რომ უკეთესი კონფიგურაცია ამ თვალსაზრისით და მე არ შემიძლია, რა თქმა უნდა, ამას ენთუზიაზმით არ შევხედო, რა თქმა უნდა, და არ ვიფიქრო, რომ ეს სამომავლოდ უკეთეს შესაძლებლობებს გააჩენს, ვიცი რა, ორივეს განწყობა და დამოკიდებულება ამ საკითხებთან. კი ბატონო, აი ახალი ფორმები, კონფიგურაციები ახსენეთ თქვენ. აი მაგალითად რომ ვიღოთ ერთი მიმართულება, ეს არის საგარეო ფრონტი, ხო? ქვეყნის მთავარი მიღწევა, კანდიდატის სტატუსი უკავშირდება 2023 წელს ირაკლი ყარიბაშვილის პრემიერობის პერიოდს. აი ამავე პერიოდში მივიღეთ საქართველოს მეცნობილი 9 პუნქტი, რომლის პირველი ორი სწორედ საგარეო მიმართულებას ეხება, ხო? ეს არის ევროკავშირის და მისი ღირებულებების შესახებ დეზინფორმაციასთან ბრძოლა და ევროკავშირის საერთო საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან საქართველოს საგარეო პოლიტიკის თანხმედრის მაჩვენებლის გაუმჯობესება. აი თქვენ როგორც პარლამენტის წევრი, რომელმაც უნდა მიიღოთ მომავალი კვირის საპარლამენტო პროცესში მონაწილეობა და რომელმაც უნდა მიანიჭოთ ნდობის მანდატი ახალ მთავრობას, რას ელით ამ მიმართულებებს, ან თუ ელით ახალ მიდგომებს ამ მიმართულებით ახალი კაბინეტისგან? კი, ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ჯერთი ბოლო გუშინდელ შეხვედრაზეც აღინიშნა ამის შესახებ, რომ მაგალითად საგარეო მიმართულებით, საგარეო პოლიტიკის მიმართულებით ევროკავშირის დოკუმენტებთან მიერთების მაჩვენებლის გაუმჯობესების კუთხით უკვე ამ დრომდეც გადადგმულია სერიოზული ნაბიჯები, მაჩვენებლები, რომლებიც არსებობდა უშუალოდ კანდიდატის სტატუსის მონიჭების დროისთვის, ის უკვე შეცვლილია და პოზიტიური სკენარის შეცვლილი და შესაბამისად ამ კუთხით, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სერიოზულად ვართ განწყობილი. Убралот ჩვენ აქ რა არიცით, მხოლოდ რაოდენობრივი მაჩვენებელი ჩვენთვის ვერ იქნება, რა თქმა უნდა, საკმარისი და ერთის მხრივ სწორი პოზიციების შესამუშავებლად ერთადერთ ინდიკატორად ვერ გამოდგება ვერცერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის სპეციფიკა, მათ შორის ის, რომ ოკუპირებული სახელმწიფო ვართ ჩვენ თვითონ და ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია არაღიარების პოლიტიკა. ამიტომ ეს გარკვეულ სპეციფიკას, რომელზედაც შეიძლება ასე ღიად და თავისუფლად ვერც ვისაუბროთ ესე საჯაროდ, რასაკვირველია, მოახდენს გავლენას ცალკეულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. მაგრამ სადაც და რამდენადაც შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენი განწყობა არის პოზიტიური, რომ რეალურად გავყვეთ ამ პროცესს და შესაბამისად მაქსიმალურად ახლო ვიყოთ ყველა თვალსაზრისით ევროკავშირის სტანდარტებთან. უბრალოდ შეუძლებელია, რომ ხედველობაში არ მივიღოთ სპეციფიკა, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს. აი აქ მათ შორის ეს სპეციფიკას განაპირობებს არა მხოლოდ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის პრობლემატიკა, არამედ იგივე ამიერკავკასიის კონტექსტით შეიძლება განაპირობებდეს ამ გარემოებას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს საქართველოს მოგეხსენებით ამიერკავკასიაში არსებულ ურთიერთობებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. მოკლედ, ამ ყველაფრის ხედველობაში მიღებით, მე მგონი ყველასთვის ნათელია, რომ საქართველო რამდენადაც შესაძლებელია და როგორც შესაძლებელია ყველაფერს იზამს იმისთვის, რომ მაქსიმალურად ახლო იყოს, თუმცა რა თქმა უნდა თავისი საკუთარი ინტერესების ხედველობაში მიღებით. სხვათაშორის აქვე მინდა დავაზუსტო, რომ ეს ინტერესები, რომელიც ქვეყნისთვის პრიორიტეტული ინტერესებია, სხვათაშორის ამას ძალიან სწორად იგებენ, რა თქმა უნდა, ევროკავშირში და ევროპულ დედაქალაქებში, იმიტომ რომ ასე იყო საკითხი მაგალითად იგივე სანქციების დაწესება არ დაწესების დროისთვის და ასე დგას საკითხი, რა თქმა უნდა, თითოეულ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება აქტუალური იყოს. მოკლედ, ბევრჯერ მოგვისვენია ამასთან დაკავშირებით ჩვენ ოპონენტების კრიტიკა, რომ საგარეო
politicuri, ასე თქვა, თანხვედრა ნაკლებად არსებობდა, მაგრამ სინამდვილეში რეალურად მინდა ყველა დავარწმუნო, საზოგადოება დავარწმუნო უპირველესად, რომ რეალურად ჩვენ გვექნება კარგი რეზულტატები ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება სხვა მიმართულებებსაც, ეს თქვენ პირველი ბრძანეთ ამ შემთხვევაში დეზინფორმაციასთან ბრძოლა, ესეც რა თქმა უნდა, ეს არის რა თქმა უნდა საგარეო პოლიტიკურ ვექტორთან დაკავშირებული, მაგრამ ეს უკავშირდება რა თქმა უნდა ქვეყნის შიგნით საქმიანობას, იმიტომ რომ დეზინფორმაცია ეს არის საბოლოო ჯამში საფრთხე და რისკი, რომელიც ყველაზე მეტად აზიანებს ქვეყნის შიგნით პოლიტიკურ პროცესს. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა კარგად გვესმის, რომ მაქსიმალურად ინტენსიურად უნდა ვიმუშაოთ საიმისოდ, რომ ყოველდღიურ საქმიანობაშიც დაუპირისპირდეთ და შესაბამისად არ შეუქმნათ შესაძლებლობა, უკეთეს შესაძლებლობები, ასე ვთქვათ, დეზინფორმაციისთვის, რომელიც სამწუხაროდ არსებობს, რა თქმა უნდა, არსებობს ეს საფრთხეები. ამაზე არაერთხელ ყოფილა საუბარი, როდესაც იგივე ბილძალაზია საუბარი და ჰიბრიდულ რისკებზე და ასე შემდეგ, და ბუნებრივია, რომ ასეთი გარემოება აუცილებლად მთელი სერიოზულობით მოითხოვს ჩვენგან ყურადღებას და შესაბამისად ნახოთ ამ მიმართულებით. მაგალითად, ასეთ საკითხად განიხილავთ კორუფციის აღმის ინიციატივები. განიხილავთ ასეთ თემას, აი კორუფციის აღმის. ასეთ თემას საკითხად განიხილავთ მაგალითად, აი კორუფციის აღმის ინდექსთან დაკავშირებით საქართველოს მაჩვენებლის შეფასებას. Ai საერთაშორისო გამჭვირვალობის მხრიდან, ხო, რაც შეაფასდა მარტო, საქმე რაში გახლავთ, იცით რომ ნებისმიერი, კი. Საქმე რაში გახლავთ, რომ საერთოდ ევროპული ღირებულებები რა არის და მის წინააღმდეგ დეზინფორმაცია რა უნდა ჩავთვალოთ. Აქ რა თქმა უნდა იგულისხმება, რომ ნებისმიერი ფორმით, ასე ვთქვათ, პიარული ხერხებით სიმართლის გაყალბება, ილუზორული შტაბეჭდილებების შექმნა, და აი ასე ვთქვათ, აი ამ გასახანის მიცემა ასეთი დესტრუქციული ქმედებებისთვის, რა თქმა უნდა, ეს არის დეზინფორმაცია, რომელიც ხელყოფს უპირველესად, რა თქმა უნდა, ნამდვილ ევროპულ ღირებულებებს. იმიტომ რომ ევროპა ნიშნავს იმას, რომ ეს მუდმივად მთელი საზოგადოება, დემოკრატიული პროცესი, ზოგადად პოლიტიკური პროცესი ორიენტირებულია, რა თქმა უნდა, სიმართლისკენ. Da, care se izleba ubrau de gasa cane condes. Ramdene ce izleba, aman muahtinos, gavlena, pato Mihail, ramdene ce izleba, aman muahtinos. Gavlena, ho, საქართველოს, როგორც უკვე კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნის შეფასებაზე, იმიტომ რომ სწორედ ეს ანტიკორუფციული პროცესი და კორუფციასთან ბრძოლა არის ერთ-ერთი თემა ამ 9 პუნქტში. კი, სამწუხაროდ ეს შეიძლება იყოს ზოგადად ასეთი დამოკიდებულებები და სინამდვილის დამახინჯების მცდელობები იყოს შეიძლება პრობლემური, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ გარკვეულ ადამიანებს, რომლებიც არიან საქართველოში ვითარების შემფასებლები, შეიძლება შეუქმნას არასწორი შეხედულება. ეხლა თუ ვინმე დაიქირავებს კლავაც ლობისტს, რომელსაც გადაუხდის მილიონობით ფულს და დაარწმუნებს მთელ მსოფლიოს, რომ საქართველოში მაგალითად აწამებენ მიხეილ სააკაშვილის პირობითად, ხო, ეს ნიშნავს იმას, რა თქმა უნდა, რომ საფრთხეა ეს საქართველოსთვის და საქართველოს და გამომდინარე, რა თქმა უნდა, მთელი ევროპისთვის. იმიტომ რომ არასწორი შეხედულება ყალიბდება და ეს, რა თქმა უნდა, ვის შეიძლება აძლევდეს ხელსაბა, თუ მაგალითად ევროპაში გაჩნდება ანტიქართული განწყობები სრულიად დაუმსახურებლად. გასაგებია, მე მგონი, ვისაც შეიძლება აძლევდეს ხელს, ამიტომ მე მგონი, სახელის დარქმევა ამისთვის არ გაგვიჭირდება. ეს იმფონზე შეიძლება არწმუნებდნენ ეს ლობისტები სააკაშვილის წამების ფაქტებზე, როდესაც მთავარი ევროპული ყველაზე ავტორიტეტული დაწესებულება ჩამოდის საქართველოში და ამბობს, რომ არავითარ წამებას ადგილი არ აქვს. Მოკლედ, ყველაფერი ნათელია ამ საკითხთან დაკავშირებით. დღეს ვინც ცდილობს დეზინფორმაციის გზით, არასწორი ინფორმაციის გავრცელების გზით დააშოროს საქართველო და ევროკავშირი, ის რასაკვირველია შეიძლება ემსახურებოდეს ყველას ინტერესს, მაგრამ არა საქართველოსი და არა ევროპის. კი ბატონო, მოდით ახლა საუბარი განვაგრძოთ უკვე არაერთხელ ნახსენებ 9 პუნქტზე, მისი შესრულების გეგმაზე, უფრო კონკრეტულად იმ საკითხებზე, რომელთა შესრულებაზე არის პასუხისმგებელი საქართველოს პარლამენტი და ვისაუბროთ იმ პროცესზე, რომელიც დაიწყო გუშინ. ორ კვირაში უნდა გამართოს მორიგი შეხვედრა. რისთვის გამოიყენებს ამ პერიოდს პირველ რიგში მმართველი გუნდი, თქვენ და თქვენი თანაგუნდელები, თქვენი მხრივ როგორ უზრუნველყოფთ იმას, რომ ეს ფორმატი გამოყენებული იყოს სწორედ კონკრეტული საკითხების განხილვა შეჯერებისთვის და არა პოლიტიკური კინკლაობისთვის. რისი მომსწრენიც ვართ მუდმივად ამ პროცესის თავზე. პირველ რიგში, კი. სხვათაშორის უნდა ვთქვათ, რომ თვითონ შიგნით გარემო ისეთი იყო უშუალოდ შეხვედრის მიმდინარეობისას, რომ ეპირადათ მგონია, რომ ამ შეხვედრამ გაამართლა.
Nu, dahurului, coi, ce hodreava, nu medii, stui sușoalo, ce hodris, mim din are obatual se cinu arcopila, istari marta, șuidat, augelul e blat, ragat, cartul e bebizgare și da, iho construcțiul e la parak, ce e în hridan, sau bar e hebo da ima srum, ce e în guacu sa mușeau concretul sakit hebo zeda, modi ce e șuat, magalitat, ragat, ca ne nebuli zogadi, zeda pe rulișe pa sebe, bistira jireba sta, da, uite cot concretul sakit hebo zeda mușeau, ba da, șeu tau ze trop. Ai bagalitate sa sa martostan dacă uși de bit. Rați aris, kegmași, dar rați chete ba realurat, concretul i canon proiecte bi sahit. Romelița aris realurat, ca un job se bișe sa zgrebloba, sa da ca umuva cine, tu el gana masu, ak etep tu damate bit, tu in mesra mea acus inițiativa, da e vipicro tam tema stand dacă uși de bit. Ca uți alet, mosta zrebe bi, ma stand dacă uși de bit, ați rom, ai mep iradat, ma cu șehedule barogor si uristro, magalitate vet ingis idea, magalitate am egreț o debuli urmagi ori mesa medis idea, ara rima inda mea ca sa zgreblo, imitor amas ce uți lea realurat, ca apucios, israt ce uți leba, rasat cu ea realurat, sa sa martlo, heli suplebis da mă uchi debu. Israț mohta scoate șoris, ai vetingi, cum a galitat, principiul și Israț mohta orieta, odhcel saca și umarat gaketa, da gafsot, cu mașina, cum are uba și agmocinda, sa sa martu heli supleba, da, mi si da mu uchi de bloba, ahla, igiues came oreba, igiues act he, bismauts ca belișe, idleba, igus, da rasa cu relia, e sahipatu. Amista oba za mosa zrebe bi gautsualit, ce sa vam isat, mom de unos și ahodristus, albat uelo de bitrom, ragața concretuli, inițiative bi, concretuli idee bi, kneba, ce sa vam isat, cuen cuenim hrigan, race idle. Baihos, imponze, rați movis nineți, a chit heptan dacă au șirebit, am asta dacă au șirebit, ce în poziția, chidevert hălțarul adgen, cu ecneba, garcoului inițiativi. Hol ce-mi hoa și-mi tavari la avicit, mușa obis procesi ședga. E s-a rispact. Miza ni horom realurat ce în cuece nebina, cu la stuisrom ce în șeguzli, iertat, da scumă, iertat, mușa oba și s-a omisat, ai am cut hit, heli suplebam gadat gan. Abigi de practiculat, uda o gahada, iz care mă ebarom, heli supleba gan scobilia. Pozitivul atrom, cu el as miese, chartul obis și s-a zgrebloba, politicul trebuie și visat sami surul ia. Visat proces. Cu el ai hoi, practiculat im lelos gar. Ibat, ono, sore, da, mă se mindagan mă gzot sau baru, lelo ga emic, na ta uite, nu am proces, da, ma ta actu am puncte mișe. Acutari Hedva. Ai es factorii în concretul sa parlamentul jucupit, au ideea un dobloba suțhadeb, să ai informat. Es homarac, eneps, zian, să ai procesezi incluziu robis ideea, s-o meliță ariski de certer timp tavari, angariși găsați avi factorii, ai am procesezi să sacmi anubi șepa se bises. Ai la me, pirda, armi cu arshol, mesaj, tot se braun de blat rogamo, vide, magram arșe mi zile, ubral tru, brali arda u dohla, lelos sau trat destrucțiul lobaș. Aseti damu ki de bule. Bida pirda pira ruam hilo, imașiro realurat mati surviliaro, da azianon, ai am recomandacie bi șesrule bi satit. Ai pirda reputațiul la tikne batușina arsobriuat, magram da azianon, da get cu tahlarato. Rogorț armo udgenia, lelos. Ai am recomandacie bi șesruleba martos, ori deputati samara, ai sa mixna, sui gatsam ritoriculat sa am kitwas. Rogor še udzlia, rom heli supleba sna laparak ze uarit kwas, ta isi akalibebdes gegmas, es ho nișna usimas, rome ese gires, nișna usimas, ratkma unda sa zugadoe bistuisro, es aris politicuri gundi, romel sa arundaro șesruldes es. Imitor visat survili, ak da gegma tau și aks, ta rame inițiativa aks, ratkma unda gușin mă uvidu da im șe podrazi da itko darom ai es unda gaket des. Dar rode sa ce nakete paset ganțha de basro, me salapara cu araperi mak heli sufle bastan. Ta e saris gegma es nișna usimastru, am heli sufle bispiro epsi es gegma arunda șesul desu, ai amis survili, ak kamodis kamiket, ai amis ke nihcu is realura, ta es politicuri partia. Es nișna usimas, rasat u ambobdi tam hnis gan maulo bashiro, matuis asedga sakitri, ro dae nu ekneba sakartolos, tsarmateba tu isini ararian heli sufle bashi, vidre kartuli otsneba, dae nu ekneba sakartolos tsarmateba, amis msurveli politicuri zala kamodis ta es zalian tsudat chans. Me mesmis, rom შეიძლება მათთვის ეს ერთადერთი გზა რომ რაიმე წარმატებას მიაღწიონ რომ ქვეყანა დააზიანონ ამით ხელისუფლების ბრალეულობა გამოკვეთონ, მაგრამ ეს არ არის კეთილსინდისიერი საკუთარი ქვეყნის წინაშე, საკუთარი ქვეყნის ისტორიის და მომავლის წინაშე. Te șeni cu echnis, mosa chleobis cinește. Te dimagă, mă dau, Mihail, mă dau, ca de ce m-aș mâna celor obisnuiți cartul lui Ocnabis. Eu îi parlam, mi se adă mi suplebate, dați-i comitet, istam ce mare, Mihail Sarjul, ați gahtat cronicistul.